სლოვენიისა და იტალიის ვოიაჯებს შორისაა კაშულმა სტიქი დაზარალებულისთვის ფულადი დახმარების გაცემა მოითხოვა, თუმცა თავადვე განმარტა, რომ კომპენსაცია მინიმალური იქნება. წინასწარი მონაცემით თბილისში სტიქიით გამოწვეული ზარალი 3 მილიონი ლარია, თანხის მისაღება დედაქალაქის მერის საკრებულოს ნებართვას ელის. სპეციალურ კომისიას კი ზუსტად არ აქვს განსაზღვრული, თუ რა თანხა უნდა გაიღოს ადგილობრივმა ბიუჯეტმა. საცხოვრებელი პირობებით დაკმაყოფილებასთან ერთად საქართველოს პრეზიდენტი წყალდიდობით დაზარალებულ მოქალაქეებზე ფულადი დახმარების გაცემას ითხოვს. დედაქალაქის მთავრობამ საჭირო თანხა მოკლე დროში უნდა მოიძიოს. კომპენსაცია საბანკო ანგარიშებზე აისახება. მინიმალური მაინც ზიანი ყველას უნდა უნაზღაუროთ. დაზარალებულ ოჯახებს ყველაზე გაჭირებულებს. სახელმწიფო რაღაც მაინც უნდა უნაზღაუროს. ეს უნდა გვესმოდეს, ჩვენ რესურსები შეზღუდული ახლა. ბერად მეტი მინდა ამ ხალხს გაუკეთო, მაგრამ არაფერი არ გაუკეთოთ ეს წარმოუდგენელი. ამიტომ დავთვალოთ, ნახოთ და უახლოეს დღეებში რაღაცა მივცეთ. იმასთან ერთად გავის რეზერვო ფონდი და იქ გვაქვს რაღაც რესურსი, რომელსაც მოვახმართ. სპეციალური კომისია ზარალს კვირის ბოლოს დაადგენს. მერის სოციუმო ყოფის სამსახურმა მისი საბოლოო მოცულობა ჯერ არ იცის. გარკვეული არც კომპენსაციების რაოდენობაა. დეტალური შესწავლის შემდგომ ჩვენ ყველამაც საჭიროებას შევაფასებთ და ყველა პრობლემას მოუხსნით. ხვალისთვის ასევე სოროსმა გამოთქვა სურვილი, რომ იგივე მხარდაჭერა გამოხატოს დაზარალებული ოჯახების მიმართ, ასე რომ მთელი კვირის განმავლობაში ჩვენ ამ დაზარალებულ ოჯახებთან ვიმუშავებთ თითოეულ ადამიანთან და გარწმუნებთ, რომ ყველა მათი პრობლემა იქნება მოგვარებული და გადაჭრილი. ნაკირავები ფართით მერიამ ჯერ მხოლოდ 11 ოჯახი დააკმაყოფილა. სხვები, ვისაც საცხოვრებლად უვარგისი სახლი შერჩა, დაპირებული 200 ლარით ბინას ამაოდ ეძებენ. მუნიციპალიტეტში დრო დაგვიბარეს, მივიადით დღეს ჩვენ თვითონ. ხო და მეუთხარი, მე ვერსად ვშოულობ 200 ლარიან ბინას მეთქი, არავინ არ მიშვებს, იმიტომ რომ 9 სული ცხოვრობთ მეთქი ბინაში. შენ ნუ მოგინდა ეხლა კომფორტიო და არ მინდა არანაირ კომფორტს არ ავთხოვო. თბილისის საკრებულო მერიის სარეზერვო ფონდისთვის დამატებით თანხას თვალდა ამტკიცებს. თვითმმართველობის ოპოზიციური წევრები ითხოვენ, რომ სრულფასოვანი დახმარებისთვის ფული საკმარისი უნდა იყოს.